კომპანია UGT ამერიკის შეერთებულ შტატებში ბიზნესს იწყებს. პროგრამისტები და IT სპეციალისტებით დაკომპლექტებული კომპანია ტეხასის შტატის ქალაქ დალასში ოფიციალურ ოფისს ხსნის. საქართველოში UGT უკვე 13 წელია რაც მუშაობს. კომპანიამ სამთავრობო და კომერციულ კომპანიებში მასშტაბური პროექტები განახორციელა. UGT ქმნის საქართველოში ვენჩერულ ფონდს, ქვეყნის საინფორმაციო ტექნოლოგიების სივრცეში ნოვაციურ იდეებს და პროექტებს დააფინანსებს. სეგმენტებს, სადაც ჩვენი სპეციალისტები ფოკუსს. საკმაოდ დიდი გამოწვევაა ჩვენი კომპანიისთვის ამერიკის ბაზარზე ბიზნესის დაწყება. ჩვენ ფაქტიურად ბიზნესს ვიწყებთ როგორც აბსოლუტურად დამოუკიდებელი კომპანია, რომელიც მთლიან ოპერაციებს განახორციელებს ამერიკის ბაზარზე. შევართ პირდაპირ კონკურენციაში ამერიკულ კომპანიებთან და საკმაოდ მიგვაჩნია, რომ რთული იქნება რასაკვირველი, მაგრამ თუ კომპანია შეძლებს თავი დაიმკვიდროს ამერიკის ბაზარზე, ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება. We're very excited to be მოხარული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დარწმუნებით იმის თქმა, რომ ჩვენი კომპანია ამერიკაში წარმატებული იქნება ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ არ დავისურვებთ ძალას ამ წარმატების მისაღწევად. ჩვენ გვინდა, რომ ამერიკის ოფისი ქართული ოფისის მსგავსად ჩვენი შრომით წარმატებულად ვაქციოთ. We hope that makes it successful.